Մագես ամբիտ ղավաս, բետնի էր դղես գիսուրվետ, դղես խարեբա, բեպի այդ գոտա խարեբա դա խարխարեբա, չվենի ոջախիս գա խարեբա ուդա, սուլ խարեբա սմախսեն դվա միսի սիտ գոյբի, մարդա լեսուլ ոգիցոտա, հերթի որ դղետ մոգ գույանևիտ չել է, հերթի դղետ մոգ գույանևիտ կամոյիտ ես մագրը մայնց գիլոցոտ խարեպաս, նավաս դա ես ծարիտ, կամոյիտի կարետ, հեխա մյուջու էր թև զունդավիղի դա, մինդա թևսի կավակ էտո, շվծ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 վ Թևսի արշեմ միցոս դա, ավանեխա Թևսիս մաղազիաշի ուղիտի Թևս, մին դա դավուցխով մջա դեպի, նու դավացխով, սուրաստույս դավացխով, չոնդույս դավացխով, հերտի սիտգույց, կավակետոտ սադիլի, Թևսի մջա դի, չխատիշորս մարի բեպոմ շեմախ Ալիան մանգարի ամինդի է, մագրան ծատա նիավի ուբերավս, անու կուրթուկ իրոգ այդրով չեքցի դեղա դրոգացյակ ծխելա, խոտա գիտը մինդ ավիղիտո, ոյ ձոգ որ խորը, գիտը մինդ ավիղիտո, տղեմալի, տղեմալի մինդ ավիղիտո, ակե Սոմխեմի արյան մեմ գոնի Սոմեխի այս կալբատոնի դա իմատանի դեպա տղեմալի դա մինդար ուվիղի դա ծոտա կինձի մակսախշի դա գադալ կմազա այս շեմցուար թեուստան դամ ճատստան եմ գելիք նեմա դղես խոտասխո սակմեմի գուա կամիտու ասե շվիտատ կամով էտի, թան էրդկարի գասերին էպա կամոմի վա, զիսատվալ էր ատուարձ ամով էղը խուարիցիտ, արիցիտ, արձվի արձ։ Դրորով կոնդա, որի վետ սոլքմարս գետգով ախոծ արձար ասը, մակլ է թես է գավալան ասը, չոնի սամսարովլով, իցի տրամդենի խանիով պիքրով դրոր այմի ասետի արձարագամ է կետևինա, միտում է տես նեպիս մեր դրոշ եմ դրեց, ավշալու Ակ մինդը կաչոնոտ ասեքի մովիտանի այս թեուսի, բերզունատքույա կոչոմուրա, դա թունախ է, շեսատքույս կարդուլա թունախ, ավավուցիլ էվլը դավցերը կեմոտ միվածար, ակ մակուս պքույլի, որեգանու մարիլի ունդավուրի վիղի դերթի սիտգույթ, մուծ անետ գեմալիվ, պիքրով դիրում կադամեք մազա, կինձի դա նիորիտ, դա զուրամիտխա դատով է ոեսև դա, զեմոտ հետի կետի արի կուլասի, բոտղզ է կուլած էրի է, դա զեմոտան ստիկերի արի սխապիրմիս Նա պլիոս ամաս դավացխով մջադեպս։ Ավիդա պրոցեսի դատգեպա էխա գեմրիելի շեմցվարի թեմզի սունդա ես ունա կատավատրի էլ ոտար դամեց։ Դինո, շին մի խարգոգո, շին մի խարգոգո ռոմից սինյակ։ Դրանցի դրունցի ակեր սուպս մի երդմես։ Ունդա ճամա սուպ է Տանի, սեր այկո դետա, մամի կոսավի ծաչ մրսելո դեպի, կեմրի էլի է դետա սուպի, շեն իկնեպա, այկ էր սամցուչի մզա ծիխարուլով, թե ուզիտամ ճատի մզադարի,
და ჩემი მეუღლე უსაყვალეს იმირთმევს ახლა. იცით, ყველაზე მეტად რა მაბედნიერებს ახლა, რაც არ უნდა ბანალურად შეხერდეს. ბატონე ზურიკო რო მოისურვებს რაღაცას და მე რო ვახორციელებ ამას. ეს ახლა შეხედე. აх, მალადეც დედა, გეტყობა საბერძნეთში რო ყარ დაბადებული ზურა მას უყურე. შემოგელე სიხარ. ლიმონი მჟავია დე. ასე რომ მრავალ ხარებას დაესწარით. მრავალ кайფებს. სულ გახარებულები იყავით და ყველას მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ ორი ლუკმა გამსადოს მისი ოჯახისთვის. ყველა დღესასწაულს. ხოდე. ცირე, მაგრამ მაინც. ხოდედი. საკმარისია დე, აღარ უნდა ამდენი ლიმონი დე. რომ მამიკო მიერთმევს ახლა სადილს. წამო ჩვენ დავიბანოთ ხელები. აბა ვის უყვარს ხალვა? გადავწყვიტე, გავაკეთო სახლში ხალვა. აქვე მაქვს უმი მზესუმზირა, შაქარი, ზეთი, წყალი, ფქვილი და აქედან ესე კი მზესუმზირა უნდა მოვხალოთ. უყველაფროთ უბრალოდ ეს ეტაპაზე მოვხალოთ კარგად. და ასე უნდა მოხალოთ ფქვილი. ფქვილთან ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ, რადგან უცებიცის დაწვა. და კარგად რომ მოიხალება ფქვილი, მოყავისფრო ფერი რომ გაუჩნდება და მზესუმზირაც რომ მოიხალება, მერე გავაკეთებთ სიროფს. ან პარალელურად გავაკეთებ ყველაფერს ერთად. ერთი სიტყვით, ჯერ მოხალავ მზესუმზირას და ფქვილს. და შემდეგ გავაკეთებ სიროფს და გეტყვით თუ როგორ გავაკეთებთ. მოხალე მზესუმზირა და აქეთ ახლა ხალავ ფქვილს და ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ არ დაგვეწვას ფქვილი, რადგან ადვილად შეიძლება დაიწვეს. და შემდეგ უკვე გავაკეთებ სიროფს. აი დავადგი სიროფი მოსახარშად, წყალი, შაქარი, ცოტა ლიმონის წვენი, აქ კიდევ აგრძელებ ფქვილის მოხალვას. თუ მოწვას, თუ რაც ქვია და რა თქმა უნდა, ინგრედიენტები რა რაოდენობით გამოვიყენე, დავწერ ბოლოში. თან დანი მიჭრას ხელში. ჯერ კიდევ ჩემთანაა, დედას გოგო, ერთად ვაკეთებთ ხალვას. ხოდე. და იქნებ დავაბლენდერო ზესუმზირა როგორმე. ჩემი სიროფი ჯერ კიდევ დუხს, ფქვილი უკვე მზად არის. დავაბლენდერე ასევე მზესუმზირაც. ესეც ასე. და ეხლა მას უნდა შევურიოთ ეს ფქვილი და კარგად უნდა ავურიოთ ერთმანეთში, ისე რომ კორკოშელები არ დაშ. აი სიროპი, აი ესეთი უნდა გამოვიდეს. და ეს ქალბატონი არ მაცლის, როგორც ხედავთ, უკვე გამოურთავ ამას. და რა დღეს შეგვიყო, რა დღეა მიიქცეს. ეხლა გამოურთავე ამას. და აქ დავუმატებ ხა ზეთს, აურევ კარგად ერთმანეთს, ცოტა ვანილი დავუმატე და შემდეგ უკვე დავუმატებ ჩვენი ხალვა. ჰუ, შევძელი. ისევ ხელში მიჭერას განვატანი. ცოტა ხნით გაჩერდა ბაუნსერში. სუსუ ცოტა ხნით, რა თქმა უნდა, მაგ მომენტში მოვასწარი დაბლენდერება და ყველაფერი, ხო, მავნე შენ. ესე კი ფორმაში, ნებისმიერ ჭურჭელში. მათქმევინე გოგო. მათქმევინე გოგო, ნებისმიერ ჭურჭელში, სადაც თქვენ გსურთ რომ მოათავსოთ ხალვა, ჯერ ჩააფენთ საკვების ცელოფანს, შემდეგ მოათავსებთ ხალვას და ეს ცელოფანი ისევ თავზე უნდა გადააფაროთ. თქვენ ცელოფანს დავაფარებთ ესე ზემოდან და თუ გეჩქარებათ რომ გაცივდეს, მოათავსებთ მაცივარში, თუ არა და ესე დადეთ სამზარეულოს მაგიდაზე და ნელა-ნელა თავისთვის გაცივდება და შემდეგ მიირთმევთ. აი ესეც ჩვენი უკვე მზა ხალვა. მაცივარში არ შემინდევს, ისედავდე სამზარეულოში და თვითონ გაგრილდა, შეგრილდა და მიიღო ესეთი ფორმა, ისეთი გემრიელია, ისეთი გემრიელია, თქვენ ვერ წარმოიდგენთ. აუცილებლად წადეთ, ვიცი, საქართველოში იყიდება ესე გარჩეული მზესუმზირა. და აი მართლა არის ნანებ, ძალიან მაგარია, აი უგემრიელი ესე, ანუ ზუსტად ისეთი არ არის, რაც მაღაზიაში იყიდება ხალვა, მაგრამ სახში გაკეთებული რო არის, ეტყობა, ცოტა განსხვავებული გემო აქვს და იცით ან რაც გააკეთე და რა ინგრედიენტები გამოიყენეს, რომ
სადეთ არინანე ძალიან მაგარია. ეხა ერთულმა გზურა როდის მოვა სახლში რომ დააგემოვნოს. აი, ევე გოგოს კიდევ ერთი აქტივობა. აქ აქვს ღილები ყუთში და ეველინა არჩევს სხვადასხვა ღილებს. და ნახეთ როგორ აკეთებს. ვითომ ხე არის, ხოდე? ვითომ ხისტოტებია და ფოთლებს უკეთებთ? ესე დავარქვით, რომ ხეს უკეთებთ ფოთლებს. და კიდე გვაქვს გამზადებული აგერდა. იცით რა გადავწყვით და ესე როდესაც რაიმე აქტივობას გავაკეთებ დევესთან ერთად, ვიდეოს სათაურში დამატებით დავუწერო კიდევ ერთი აქტივობა, ან რაიმე ამ დაგვარი, ან რაღაც მოვიფიქრებ რა, მისახვედრად, რომ იმ ვიდეოში რაიმე იდეა გვაქვს ახალი დროის გატარების, ხო? და სიმღერი დაკეთებს. აბა ყვითელი ღილი გაუკეთე. ეს? ეგ არა ყვითელი. ეს? ხა. ეს? მეტი აბა. სწადე. რა მაგარი გოგო ხარ შენ? და შეგვიძლია აი იმ ყუთზე აი იქეთ rainbow გაკეთებული როგორც ევე იცახეს rainbow. და შეგვიძლია. ხო, და შეგვიძლია ყუთზე გავაკეთოთ ნახრეტი და ეს ჩავდოთ ესე. ბოლოთი ჩავამაგროთ. მოვიფიქრებთ რამეს, მაგ დაგვარს, ხოდე? აშე რა სიტყვი? დედა. ბატონ. მოი, გამახსენდა ერთი ყუთი, მაქვს შეიძლება იმ ყუთზე გაკეთება ამ ყველაფრის. მოი. და შერა სიტყვი. აბა მაჩვენე. დედა. ბატონო. მაჩვენე აბა როგორ გააკეთე? ვისა წავიდა დე? მოლი. მოლი მწყალი დალია იმ ხელაზე ისმოდა მისით კლაფად კლუფის ხმა. მედი აბა დაამაგრე მაჩვენე. შემა. დავამაგრე. აჩა. რა იყო თეთა გაგიჭირდა დამაგრება? მაჩვენე აბა როგორი გამოვიდა? დედა. ბატონო. ეს კიდე და ეგ გააკეთე. მოკლედ აქ ყუთში გვაქვს მხოლოდ დანისთვის განკუთვნილი სათამაშოები, ხოდე? იმე ეძვინარი. და ეხლა ვცდილობთ რომ გავართოთ მე და ევემ, ხო? რა არის დედი? ისარი ბავნე გოგო. ეველინა დაუბანე და აი რომ ვამთავრებდი ეს დაფანას რომ დააღო პირი და მორთო ღრიალი. ნეტა რა აყვირებდა. ნეტა რა გაყვირებდა ერთი ეგ მითხარი. ჰა? შენ ხებამ გაწყინა მე მგონი. ანდე. მე ხათ ნაღო ახო მოიცადე ხარ ხალი ნაჭამი ხარ გაჩერდი ესე ცოტა ხარ. მოიცა. ყიდეთ. ეველი კონა წევს უკვე. ხოლა დრო დავდგეთ, რადგან კარდიოლოგთან აგვაქვს ვიზიტი. გეგმიური. და ვიდრე წავალთ, ნელა. ვიდრე წავალთ რა ქვია მაგას? დაიყო. დაიყო, ვიდრე წავალთ უნდა გავიკეთოთ ტესტი მეც და ევემაც. ჯერ ჩვენთან ესენი დალაშია ისევ ესეთი რაღაცეები, ხო? შენ წამოხვალ ჩვენთან ერთად, აბა საწავა. აბა საწავა. ხო? რაღაცინებს. ბატონო დედა. რა არ გინდა დე? რა არის? გარეთ გავიდეთ? ერთად ხო დედიკო, აბა რა? დაიძინე დედი, ხვალ დილით ადრე უნდა გაყენო, დაიძინე. რომ მგონია ძინავს თუ რა უძავს. არა და არ არის ესეთი ბავში რომ ძინავს და შენ საუბარი დაიწყო და გაიღვიძოს, გაიღვიძოს. არა, თუ ძინავს, ძინავს ბოლომდე. შენ მე რა კარგი სუნი გაქვს. ხო და რისი თქვა მინდოდა? რას ვამბობდი? ხო შენ დამავიწყეთ ერთმაც და მეორემაც.
ჩემო გატრელიფას ხო ვიცი, არა კომფორტულად გქნოფ, ისე თავს გინდა რომ შენც შეიცნო სამყარო, უყურო ყველაფერს, ნივთებს და ათვალიერო რაღაცები. ერთი სიტყვით ხვალ ვართ წასასვლელები და ადრიანად ავდგებით. იმედია რა თქმა უნდა ყველა ერთად წავალთ, იმიტომ რომ ამის გარეშე წარმოუდგენელი, ანუ დანიელა დედიკოს გარეშე წარმოუდგენელია. ესე იგი, კბილი მაქვს დასაპლომბი, გასაკეთებელი მაქვს ერთი კბილი, მთელი ორსულობა. ვითმენდი რომ არ მინდა და მაინც ორსულობის პერიოდში ზედმეტი წამალი, ჰაი ჰუი მთელი ამბები და მეთქი მერე და მერე წინ გაცლის, არ გაცლის. ვერსად ვერ წყვალ. იმიტომ რომ დანიელა ბოთლით რძეს არ სვამს. არანაირად, ცოცხალი თავით. ესე იგი, ჩემი რძე ვცადე რამოდენიმეჯერ რომ მიმეცა ბოთლით. პირში არ ჩაიკარა, თან ერთ მანდამაინც ერთ ბოთლზე არა მაქვს საუბარი. რამოდენიმეჯერ ბოთლი ვცადე. და ცადეთ ხელოვნურიცა და ზურამ ადრე ეველინა რომ სავადყოფოში ყავდა წაყვანილი მაშინ და შეჭამა მაგრამ ყველა გადმოუშვა უკან ხო შენ მარტო დედიკო გინდა მარტო დედიკოს რძე გინდა ხო და მე დიდის ამბით საყინულეში ვინახო ჩემ რძეს რომ რამე და რაღაც და დაგჭირდეს გასასვლელი რომ ვიყო და ვერსად ვერ ვიყო გასასვლელი არა ვარ ვერსად ვერ გავალ ვერა ჭამე მაგ ჭამე მაგ ნაჭერი მოიწმინდა პირი მე რა თქმელია ამიტომ არ ვიცი აი როგორ ასვიზამ წარმოდგენა არ მაქვს კარგი რომ წავიდე კბილის ექიმთან სიტყვაზე ვთქვათ, ჰაჰა, 1 საათი მაქსიმუმ ზურამ დაიტოვოს, ისე რომ დედიკო არ დასჭირდეს დანიელას. მე და თან როგორ ხდება, არა მაქვს გარკვეული ჯერ ლაქტაციის პერიოდში, ანუ თუ კბილს დაიბჟენ, დაპლომბა, არა დაბჟენ, ამე მგონი ზორი, ხო? მერე რამდენ ხანშია შესაძლებელი ბავშვის გამოკვება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეგ ინფორმაცია ჯერ არ მაქვს მოპოვებული იმის გამო რომ ახაში მომდიშვი და ასე გადაგაგდებ მამიკოსთან გისვრი სამსახურში იმის გამო არ მაქვს მოძიებული ინფორმაცია რომ ჯერ არ მგონია რომ მოახერხო წასვლა მერე პედიატრსაც ვკითხავ, რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვიცი, აი მართლა არ ვიცი როგორ მივაჩიო ბოთლით რძეს. Ну, სულ არ ვამბობ, რომ სულ ბოთლით ჭამოს რძე. რომ დავტოვო, საქმეზე რომ წავიდე, მაგ დროს რომ შეჭამოს, ხო შეიძლება. ой მე, დედას ბროშკა. დედას გულის ბროშკა ხარ შენ, დე. ჩემო სიხარულო, ჩემო დახატულო, ძალიან ღიმილა გოგო ხარ შენ, დედა. ხო, და გიждდება ეველინაზე, ვაიმე, ჭკუა ეკეტება ეველინაზე. ესე გვერდით რომ მიუსვამ, სახე ებადრება. ხო, შენ გიყვარ შენი დაიკო დედა? ხო? მოკლედ ესეთი ამბები გქოქს დღეს. დღეს ხარების დღესასწაულია, ხო დედა? ხო. ხო. ყველა გახარებულები იყავით, თქო თქვიდე. ესეთი ბედნიერება ყოველას ყოლოდა სახში, ეს ქალბატონი როა. ეს ქალბატონი როა, აგერ გემრიელი. აუ, აცემდა, აცემდა, წავალთ ახლა ჩვენ შევჭამთ და მე იმედია დავიცინებ. ნახოთ ჩვენი გოგო ერთი სიტყვით დაგემშვიდობებით ახლა. შევიდებიან ღამეს გისურვებთ დღეს. შუა დღეს არ აქვს მნიშვნელობა დღის რომელ მონაკვეთში გვიყურებთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდე დღესასწაულს. სულ გახარებულები იყავით და იმედია არ გვიწყენთ ცოტა მოგვიანებით რომ ნახავთ ამ ბლოგს არა უშავს მილოცავს მაინც მიიღებთ ასე რომ დაგემშვიდობებით მადლობა რომ გვიყურებთ და დროებით მომავალოგამდე ხედე